გაგზელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მორიგ სტუმარს უნიჭერეს უსაყვალეს თამუნა მიქელაძეს. მოგესალმებით. მადლობა, მიხარია რომ მოხვედი, მობრძანდი სიახლეებით და ჯერ პირველ რიგში მითხარი როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ, ძალიან კარგად გამოიყურები მინდა გითხრა და მინდა მოგილოცვა ის სიმღერები რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. გაიხარე თაკო. მოგესალმებით. Არ დაიდარდოს. Აი ახლა მე გავაჟღერე შენი ერთ-ერთი ჩემთვის საყვარელი სიმღერა, რომელსაც შენ ასრულებ, ვერ შეგელევი. რომელიც შენ დამიპრემიერე მახსოვს. ხო, მე რასაც ვაპრემიერებ, შემდეგ ჩემს ერთ-ერთ საყვარელ სიმღერად იქცევა ხოლმე. Ну, პრინციპში ყველა სიმღერაზე არ შემიძლია გქვა, მაგრამ მახსოვს კი ბატონო ეგ პრემიერა და ძირითადად მაინც შენი ხმა, შენი სიმღერები არის Sevda, Sevdiani. Ce ră? Tarato. Am dros mașină de aici, prune pkit. Mă rato, var Sevdiani. Ara, arget copară Sevdiani chiar. Ziri tădat este ma aris răgază cu lambu, lambobsta. Es aris băușobida. Da, kitvas, kitvita, da, kiprune. Poșe izile. Argi modișeni că vii mașină trampani. Prune bicar, pozitivule chiar. Anu, მეც ასევე. Ხო, პოზიტიური ადამიანი, მღერი ხარ იმას, რისი თქმაც გინდა. Ანა, იმიტომ რომ სევდაში ამბობ, სხვა სიმღერებშიც იტყვი, პოზიტიურ სიმღერებში, მაგრამ ბავშვობიდან ყოველთვის მიზიდავდა აი გულიანი ისეთი დრამატული სიმღერები, იმიტომ რომ არ მქონდა ხა ბავშვობაში მე ის კომფორტი, ამასაც გეტყვი. Რომ მე მაგალითად კლასიკა მომესმინა, ყოველთვის მომწონდა კლასიკა. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. Ახლოს კლასიკა მომწონდა. ხო და მამაჩემი უკრავდა გიტარას. შემდეგ როდესაც ნელ-ნელა ეს ბევრჯერ მაქვს ნათქვა სტუდიაში მიყარნა ის მშობლებმა, მე და ჩემი დაიკო, ის უკრავდა ვიოლინოზე. ხა. და ერთ-ერთ გაზეთში დღემდე მაქვს შენახული. Tamuna Mikheladzes violino aghvizebda ese tsera da aghvizebda martla violinos khma itsi intoro na vitsi moti akedan da viqep ro es aris chemi dis mshoblebis damsakhureba ro me musika sheviqvare intoro mashin aranairi arts ekhla maqs musikaluri ganatleba arts notebi vitsi magram 8 წლის ვიყავი როდესაც აი რო დაჭდებიყოთ არწმუნებული ვარ ვისაც მუსიკა უყვარს ხა ყველას აქვს ეს გავლენი, რომ პიანინოზე ვარჩევდით აკორდებს. აი გახსოვს პირველი სიმღერა, რომელიც აი ესე დაჭიქი და გაარჩია. ეს პირველი არის პროფესიონალი. ფილმი გადიოდა მაშინ, მახსოვს. Tararam tarararara esa როავაც რო გორწვალობდი სიც მახსოვდა ვეცებდი აკორდებს მაგრამ დიდი სურვილი ქონდა და მაინც აწყე ესე გამოვიდა და არა მარტო მე იცი უნდა ვიამაყო ექვსი დედმამიშვილი ყველა უკრავს ყველა მღერის და რამდენი ხარ და ყველა მუსიკალურები კიდენაც ვარ კი და დედაც მამაც მამაჩემი გიტარაზე უკრავდა დედა მღერის მალე რო ჩამოვა duet ჩავწერ დედაჩემთან. ანუ აპირებთ ესე იგი ერთობლივი სიმღერის გაკეთებას. Და ეს სიმღერა ზუსტად რო დავწერე, იცი რა, უნდა გითხრა რომ ძალიან კომპლექსიანი ვარ. იმ ხრივ რომ მერიდებოდა ამის თქმა რომ მე ხო არ ვარ მწერალი, მე არ ვარ არ ვიბრალებ კომპოზიტორობას. რაღაცა მინდოდა რომ აი გული გამეხარა. როგორ შეიძლება ყოველ დღე ღიღინებდე სახლში ამ სიმღერას, აი ანუ ეს არის შენი სიმღერა? ტექსტი მოგიყვები ახლა როცა დავწერე. ტექსტი იყო ძალიან ბანალური, ისე როგორც ახლა 8 წლის ბავშვი რო დახატავს, დაწერს. იყო ბანალური და მისამღერი არის უკრავს და მღერის. მე მაშინ პატარა ვიყავი და უკრავდი და მღეროდი. თითქოს ჩემ თავს აუწერე, მაგრამ გავიხსენებ ერთ ადამიანს, ვინც ბავშვობაში პატარები დავცინოდით იმ ადამიანს, რომელიც უკრავდა ხელით და გიშს ვეძახდით ჩვენ მაშინ, იმიტომ რომ დათქებოდა ჩვენთან ეზოში და მოვიკითხავ ტაბიძე სტეფანოკას ჩემს მეზობლებს და ჩვენ პატარები ამ ადამიანს დავცინოდით, იმიტომ რომ უკრავდა და მე რო ცოტა წამოვიზარდე, ვტიროდი და რას ვამბობ. და ალბათ ნანომდი კიდეც, ხო? კი, და ახაც ნანო.
Ai mașini cu acea perioadă, me ghigine, pe ce rău tu ai, ro ghigine, fragațas, moicone, fantazie, piru, acut băușweb, sta, roasim geram, mai cum glet, romelitz. Romelitz, ce înghe cotnis. Argi, da, eha, ce fenim, deni visobre, ce înghe băușobaz, me vi trebuie să o alesi șuelic, asta, ori o desit, o tvinda, ce înghe șuelic visobrot. Natalia, aris pianisti, arăceule privicheli, au ce înghe șuelic, sta, crucnopata, vocaluri, monat semepi. Ela teta amagobs tavisi shvili da me amaqiva rom me chemi shvili tu amagob da amiharia misi qelaperi mindoda esimghera mistvis mimezgna magram vinaida teksti sheutsvale imitoro tango sva teksti jirdeboda da minda didi matloba gadauhado amistvis kalbato nana tsintsadzes Da, holot autove. Aris, anu, dar ce factorat gamitso saertu. Aris, saertu, saris, nanatsinsazis, tekstii ukve, nanatsinsazis. Srulia chetsvlili, esa gia. Srulia chetsvlili, da, ukraus da mgheris, es erti fraza ekutrnis chem shvils, imtoro is martva tsalian magrat ukraus gulit da sulit da mgheris. Da, kaus dedikos, osa qvales dedikos. Ara, dedikos jobia da mikhari. Ki, abara, unda ajobos kidets dedikos, tumsa imedi mak samomalot. Ertoblevi duetit ikneba auzilebat unda iqos. Ikneba gmertit da me sashvalebma maqs ekha didi madloba gadauhado chems megobrebs guja gujas Mardins, violino aris tsotskhali, Guja Ukraus, chems pedagogs Giuli Kublashvilis, didi madloba, da Lasha Ivaniashvilis, imtoro sami dghe umshaobdit am simgherase. Romel studiashi damzada. Sakhshi chavtsere Lashastan, Ivaniashvilitan, romelsats aks studia, sakhshi. Da, mai ai guli, gulebi qelas ra didi ma. Ese gi me rogorc miuxti, ekhla chven tsotskhali shesrulebit davapremierebt rigit pirlos simgres, romelis aris akhali, tumtsa shesruldeba live-shi chveni gadatsemis farglebshi. Da, tango, akve vitqi ro. Me mashin ar vitsodi ra iqo tango. Arvitsodi ra iqo tango da Arvitsodi arts jazzi arts bluzi da asakshi daizera muzika 8 წლის ვიყავი როდესაც სამი აკორდიანი სიმღერა დავწერე ეს არის სამ აკორდიანი ანუ ეს არის ერთ-ერთი პირველი სიმღერა რომელიც ჩვენ დაწერე ხო კიდე მალე შემოგთავაზებთ იმ შვიც რომელიც ბავშვობაში დავწერე კარგი და ეს როა გასაგებია თან ბავშვობიდან რო იწერებოდა და ეხლა ამ ეტაპზე ძალიან ბევრი დავწერე და დავწერე ის რასაც წერდი და ხევდი Nu, ყველაფერს თავისი დრო აქვს. Ეხლა მოვიდა დრო იმისა, რომ ტანგო დაპრემიერდეს, ასე რომ მოდი გავაჟღეროთ. ექსკლუზივი. გუძნი ჩემს მეუღლეს დიდი სიყვარული. Არ დაიდარდოს ეკუთვნის სიმღერა. Ბევრი წარმატებები. გავიხარო რა, მე გავიხარებ, როცა იქნება კარგი ახალი სიმღერები და გამიხარდება მთელი გულით და სულით. ძალიან ბევრი სიმღერა არის, აქვე მიდა აღნიშნო, ხა ეთერს მიღმაც მიკითხავს, მაგრამ აი ძველი სიმღერები ვაჟა ტუღუშის. ვაჟა ტუღუშის. Რომელსაც შენასრულებ, რომელიც აი ესე ხალხმა ფართო საზოგადოება არ იცის, იმიტომ რომ ჩვენს ბაზაშიც არ არის, ალბათ ძველი ვერსიებია და სწორედ ამიტომაც, მაგრამ იმდენად კარგი სიმღერებია, გეგმავ თუ არა, რომ გეგმავ არა, სამი სიმღერა მაქვს უკვე ვაჟაში. მზად გაქვს უკვე, ანუ ახალ ვერსიას გულისხმობ სტუდიურს. სტუდიური მექნება სულ მალე, მაგრამ მაქვს ის ვერსია მხოლოდ გიტარასთან. Da, ucraus vajatul. Romeli, mitrare, am deni satkmeli. Ha. Esta meore aris kadautsura usvas. Ori simghera maqs vajam, da mitsera me simghere. Talia miqvars vajatogis simgherebi kida ro vezebdi YouTube arxse, ragats mis shemokmedebas, aso vtkot, a ese tsavatsqdi sheni shesrulebi da metki ra kargi simgherebia da rato rato. Ar ki batono, ki ai romelis aris YouTube-ze devs, shen sheizleba shegiqvaros. Ki. Ek da itsi ra minda ro
თავიდან გავაკეთოთ, არის ძალიან კარგი. ეგ არის ძველი, ხო? ძველი ვერსიები ან ძველების წინ. Ეს დუეტი არის ვაჟა ტუღუშის დიდი სიყვარულით მოვიკითხა ვაჟას და მადლობას გადავუხდი იმ სიმღერებისთვის, რაც ჩემთვის დაიწერა, ორი სიმღერა და რასაც ახლა შენამბობ ის დუეტი არის, მზად არის ის დუეტი, რომელიც ჩაწერილია. Ну, то арбоიძალე. Ицит რომ მომეცით ყოველ კვირას და 28 სიმღერამ ვიდევს თაროზე და ორ-ორ სიმღერას მოგიდა. Მე ახლა არ მინდა ცუდი საქმე გავაკეთო შენთვის, მაგრამ ნახე ყოველ კვირასო და პრემიერო. ერთი სიმღერა არა, აქ მოსვლაზე არ არის, შეგიძლია ყოველ პარასკევს საქმოხვიდა, მაგრამ ერთი სიმღერა მეორე შეუშლის ხელს, თითო სიმღერას რაღაც გარკვეული პერიოდი მაინც უნდა, რომ სვენელმა მოისმინოს, შეიყვაროს. ისე შეგიძლია დაბრონობ? დაუბრონავ ახლა მე ბრონავ ადგილს და გიორგი მშვენიერაძეს დიდი მადლობა რომ დღეს დაბრონვა არ დამჭირვებია და მიმართეთ ხოვნით და მე ჩამოვედი რაც თავარი შენ რაც მთავარია ჩამოხვედი გელოდებოდით და ვაჟა ტუღუშის სიმღერა იქნება შემდეგ სამივე სიმღერა კი მე სამივე სიმღერა ერთდროულად ერთდროულად კარგი და ვაჟასთან ერთად გელოდებით ან ვაჟა უნდა მოვიწვიოთ მაშინ დაუბრონოთ თვითფრინავის ბილეთი მოიწიოთ ჩვენ. კარგი, ყველაფერი იწყება ბათუმიდან, ხო? მოდი გავიხსენოთ აი რამე ეპიზოდი. რა ასაკში დატოვე, ასე ვთქვა, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ბათუმი და მოგონებები ბათუმზე. რამდენად ხშირად ახერხებ ჩასვლას, იგივე კორპორატიულები რამდენად ხშირად არის, მაგრამ ჯერჯერობით მაინც იმ მოგონებით დავიწყოთ, რომელიც უკავშირდება ბათუმს, საიდანაც დაიწყო ხო ფაქტიურად შენი წარმატება და მუსიკალურობა. ბათუმი ყოველ დღე თითქმის ბათუმში ვარ მე სულით. რამოდენიმე საათი მაინც ჩემი ფანტაზიებით და ისე მიყვარს ბათუმი და ზღვა. როგორ შეიძლება ბათუმს ვარ უყვარდეს? ბათუმს ქათქათას. რომ პირდაპირ გეტყვი და ხანდახან ილუზიებით იქავარ და კედელზე დავხატე ზღვა. მადლობა ღმერთს. რატო გეუბნებით? ამას ბავშვობაში მიზიდავდა ხატვაც. და მქონდა თავისუფალი კედელი, რომ დამეხატა ცოტა ბათუმთან ახლოს მიახლოებული. პირველ რიგში ზღვა. რა საინტერესო სიახლეები გაჟღერდა ახლა ჩემი გადაცემის ფარგლებში და უნდა მომიწვიოთ. ძალიან ბევრმა არიცოდა ეს ყველა. უნდა მომიწვიოთ, რომ მოგიყვეთ ეს პოზიტიური კარგი რაღაცები. ან კითხვები უნდა იყოს, კი ბატონო, აი ესე სწორედ ჩერჩეული. ნახე რამდენი რაღაცა გათქმევინე. ყველაფერი კარგს მოგიყვები, ნეგატივი არა. ნეგატივი რა თქმა უნდა, ისედაც გვეყოფა. ბათუმი არის ჩემთან ყოველთვის, ბათუმში ვარ დღეში ერთი საათით მაინც. და რა საქმე წამოხვედი ბათუმიდან? რა საქმე არა, წელიწადში ერთხელ ბათუმს ტოვებდი ბავშვობიდან. პირველი გაგიჭერდა ისე? როგორ მიგიყო? პირველი, იცი რა, პირველი წასვლა როცა ბათუმიდან ტოვე, ვიყავი ძალიან პატარა, 99 წელს ამერიკაში რო გავემგზავრე ნიკო ფერიძესთან ერთად. აი, უკვე შეშურდა შენი და ამერიკის. არა, არ შეშურდება ზუსტად, ვიცი, იმიტომ რომ არ ხარშურიანი და წახვალ თუ გულიდგინდა. კი. და მაშინ იცი რა, ის ორი კვირა იყო ჩემთვის, როგორც პატარა ბავშვისთვის, ვიყავი 14 წლის, ძალიან პატარაც არ ვიყავი, მაგრამ იყო ისეთი, პირველ რიგში ბათუმი და ზღვა მენატრებოდა. მენატრებოდა ზღვა. იქ არ ქონდა საშუალება, ნუ ზღვა ესე იგი მონატრება იცის, ხო? ამ დროს ამბობენ, რომ ვინც არისო? ქუჩებმა იცის ბათუმიდანო და ზღვაზე შეიძლება იზაფხულის შემოდეს. ზღვაზე შეიძლება სხვაგან წახვიდეს, მაგრამ ის ქუჩები, რომელიც მე ფეხით მაქვს მოტარებული და დღემდე მიყვარს ფეხით სიარული, იმიტომ რომ არ არსებობს მე ბათუმის ქუჩები, ხა ზეპირად არ ვიცი რა ქუჩა, მაგრამ ის სადაც ზღვის მხარე იყო რუსთაველის ქუჩა, გასორებული მაქვს მე მგონი მე. ხო? არა მგონია შენი წონით გაგესწორები. იგი არა, ძალიან ბევრ რეის ვაკეთებდი ფეხით. შენი წონით ვერ გასწორე. ალბათ დამხმარე ხალხიც ჯგუფურად დაგხვებოდა. ძალიან ბევრი სიმას გაკეთებული ფილეთის გარეშე და ფეხით სიარულით, იმიტომ რომ იცი რა, აქვე მინდა რა გულით თქვა, რომ ჩემ პედაგოგს აქვს დღესაც სახლი, სადაც ზღვას უყურებ და ხშირად ვოკალს სადაც მამეცადინებდა სახლში. აი სა რა კარგია, რომ იქვე იოც ვიღებდი და ისე ფანჯარას ხედავ მე ექშველის აბა რა და ეს ლამაზი წლები მახსოვს მე ბათუმის
და წელიწადში ორჯერ ხარ მიწევს ჩასვლად. Tu batumoba concertis periodi da, tavistavat, ahal zeus, gmerti zeus, chatar de basahasa, ahal zeus, bada. Sadas tavistavat, nu ai roșen, da, mi-e reponezile. Da, vici rovic, ne, drogola batumeli, arcet batumeli, arda i chakre, arda chagrula, am gonit si e bebze, da, maciorist, vibisele bicicne. Șarșan, ძალიან ბევრი. Კარგი, გეძებდი ყველგან. ეხლა ამ სიმღერაზე. აი, ქუჩებიდან დაწყებული. Ამ სიმღერაზე მინდა რომ ვისაუბროთ. სიმღერა გახლავ თეა ჯინორიასი, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თეას ამ სიმღერისთვის. ჩაიწერა პანდემიის დროს, მაშინ როდესაც ჩავიკეტეთ ყველა და Sadar moacine, studii, agiaro. Studii au dat vaccinul, echla, od 24 sati, zganul, bași, cuvenai se ceaciui conda, da, da, sul telefontan, da, studii așa, spaciora mișviltan. Didi Madlova Pachos, da, studia Ram Productions. Șetes Movic, Hada, Temohid Leas. Sadat Chauzere, Chuenes Simgera, da, Machori, Sunday Codero, Rotkviro, Kidekak Simgere, Bio, Pachos, Tanok, Sorituete, Ahali Chauzere, Pandemie, Strosta, Dreshum Robdit Holne, Telepon Zero. Becuiebi simgherebshi khan atsismis me vitsi ke sada saciro iqo veravin veritsnobs rom me var imitoro akhal gaghvizebulzets chagvizeria da qela momgheralma vitsit ara marto momgherlebma qela adamiani vin sigvizebs nu akhal gaghvizebulze khma main chota kho shedarebit chetsrilia ke Han კაცის ხმა მქონდა, ხან ქალის ნაზიც ვიყავი. Მე ვიცი რომ მაგის სიმღერები ძირითადი სიმღერები შენი გალამაზებული, იმიტომ რომ ძალიან გალამაზებული აქ იცი, როგორ არა, მე ვთვლი რომ ბეკ ვოკალი უფრო მეტად კრასკები ხო? აფერადებს, მოდი ასე ვთქვა. კრასკები იყო არის ბეკებში და ძალიან კარგი სიმღერა შეთესი დუეტში რო ჩავწერე ჩეთემ დაგვიწერა მოვიკითხავ შეთეონი წერესია და მეც მოვიკითხავ მაგრამ მოგაწოდებთ მაქსიმ ძალიან კარგი მოკლედ ხო დაბრონილია ადგილი დაბრონილია ეს უნდა ვკითხოთ ახლა უფროს აი რომ მორჩება გადაცემა დაბრონე 2023-ში ალბათ უკვე იმიტომ რომ 2022 ნელ-ნელა გასასვლელი რატო გადამიწურ ერთი ორთვეში ახალ წლამდე ხო ახალ წლამდე საახალწლოთ მოდი გაქვს სამთარზე და ახალ წელზე რამე სიმღერა ისე თემატური სამთარზეც მაქვს და ზაფხულზე ჩემოდგომაზეც და რა ვიცი შენ საყვარელი სეზონი რომელია ყველა სეზონი მიყვარს ძალიან მე შემოდგომა არა მე ყველა სამთარიც მიყვარს იმიტომ რომ ზაფხულში მენატრება ზამთარი ზამთარში ზაფხული მეც ხო და როგორ შეიძლება რომ მიყვარდეს ხოლმე მინდა რომ ცხელოდეს ცხელა ყველა სეზონი მიყვარს თავისებურად ლამაზია კი გეთახვები ყველა სეზონი თავისებურად ლამაზია და მადლობა რომ აი ესე გაგვილამაზეთ ევანდელი თქვენი გადაცემა კი თქვა ანოტაცია ამ სიმღერის და სატელევიზიო პრემიერასაც ხომ არ გეგმავა იგივე ვიდეო რგოლის გადაღებას იცი ამ სიმღერაზე თეას დიდი მადლობა და სტუდიას RAM Productions იმიტომ რომ ჩაიწერა ძალიან მძიმე პერიოდში მაშინ როდესაც ყველა განვიცდით მაგრამ მაინც ჩვენ წერდით სიმღერებს იმიტომ რომ სიმღერა გახდა ჩემი ესე ვიტყოდი ნარკოტიკი აქამდე ვერ გრძნობდი. ბოლო ეს 5-6 წელი გახდა. Გასწორე, ახლა მივხვდი. ახლა არა, დიდი ხანია ალბათ 1-5-6 წელი და მადლობა ამ სიმღერისთვის თეა ჯინორიას. Თეა უშვებდა ალბომს და უფრო დავაჩქარეთ იმისთვის, რომ ალბომისთვის უნდოდა ჩაერთო ეს სიმღერა თავისთავად და ტექსტი გახლავთ მაკა ბლიაძე. მაკა ბლიაძის არის ტექსტი და მუსიკა გახლავთ თეა ჯინორიას სიმღერა. Aranjireba, aranjireba Shethes-tan da Bachos-tan. Shethes-tan da Bachos-tan, ki batona. Chaitsera, madloba bichebs, Temo Khublians da Shethes. Pandemiis dros chaitsera es simghera. Simgheras kvia, gezebdi qvelgan. Gavachukot, vachukot filmes. Modi shen mogandob tako da. Me machuke. Shero ar gezebdi qvelgan. Da momzebde qvelgan. Kai. Ara, ეს არ იქნება გულწრფელი, მოდი. მაშინ მოდი. ვინც ეძებს პოზიტივს, სიყვარულს, ვინც ეძებს
სიხარულს ყველა იმ ადამიანს ეცნობა ეს სიმღერა. და ეპოვოს ყველა ადამიანს, რასაც ეძებს. ასე ვიტყოდი. გაიხარე, კი. თვალებით იქნება თუ გულით და სულით. მადლობა რომ გაგვიფერადე და გაგვილამაზე დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ექსკლუზიური ინფორმაციებისთვისაც დიდი მადლობა. შენი პატარა ლამაზი ნიჭერი გოგონა კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან. და უახლოეს პერიოდში გარდა იმისა რომ აი ამ ახალ სიმღერებს მოიტან ჩემი ძალიან დიდი სურვილი იქნება თუკი შენ გოგონასთან ერთად მოხვალ და თქვენი ერთობლივი სიმღერა იქნება იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებთ დედაშვილი რაღაცა ერთობლივ საინტერესო მუსიკალურ პროექტს ამას გისურვებთ მე თვითონ შეარჩევს იმედია სიმღერას და ვიმღერებთ ერთად. თავარია იყოს მისი სურვილი. იქნება აუცილებლად, იმიტომ რომ ესეთი დედიკო უნდა გიყვარდეს და უნდა კონდეს სურვილი იმისა, რომ მასთან ერთად შეასრულო რამე საინტერესო, გემოვნებიანი, რომელსაც შენი მსმენელი შენგან მიჩვეული. მადლობა, გაიხარე. მადლობა არ დაიდარდოს. თამონა მიქელაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და სიმღერა გეძებდი ყველგან. Ახალი სიმღერა მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ, არ დაიდარდო.